ჩემი ამერიკული თავგადასავალი გრძელდება. წინა ორ გადაცემაში მხოლოდ ნიუ-იორკის ქუჩებში ვსეირნობდი და მის ცნობილ ადგილებს ვათვალიერებდი. მართალია ამ ქალაქში კიდევ უამრავი საინტერესო რამ დარჩა სანახავი, მაგრამ ამჯერად გადავწყვიტე ცოტახნით ხმაურს გავცლოდი და ნამდვილი ზამთარი მენახა. როდესაც ქალაქგარეთ გასვლას ვგეგმავდი, არაერთი ვარიანტი მოვინიშნე. თუმცა საბოლოოდ არჩევანი ჰანტერ მაუნთეინზე შევაჩერე. ეს ადგილი თავიდანვე მომეწონა. დილიდანვე დავიძარით კურორტისკენ. წინ რამდენიმე საათიანი მგზავრობა და თეთრად დათოვლილი მთები გველოდება. ამერიკაში მოგზაურობისას არის რამდენიმე კერძი, რომელიც აუცილებლად უნდა დააგემონოთ. ვინაიდან ახლა გზად ვიყავით, შემოვიარეთ ერთ ადგილას, ვინაიდან მინდოდა დამეგემონებინა ბეიგელი, რომელიც არის ტრადიციული სენდვიჩი, რომელსაც დილით მიირთმევენ ძირითადად ამერიკელები, ვინაიდან ის ადგილები, სადაც ბეიგელის ყიდვა შეიძლება, მუშაობას იწყებენ დილის 4-5 საათიდან და მუშაობენ მაქსიმუმ დღის პირველ საათამდე. ბეიგელზე რო გითხრათ, ეს არის საფუარიანი ცომი, რომელსაც ჯერ ხარშავენ, ხოლო შემდეგ აცხობენ. შეკვეთისას კი შეგიძლიათ შეუკვეთოთ თქვენთვის სასურველი შიგთავსით. ჩემ შემთხვევაში ავარჩიე კვერცხი, ბეკონი და ყველი, მაგრამ შესაძლებელია აირჩიოთ ავოკადოთი, ან უფრო მეტად ბოსტნეული ან ბეიგელი დააგემონოთ, მაგრამ დილით მე ასეთი ბეიგელი უფრო მომეწონება, რომელსაც ახლა დავაგემონებ. გემრიელესია. ბეიგელების ისტორია საუკუნეების წინ პოლონეთის ებრაულ თემებში დაიწყო. მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში ებრაელმა იმიგრანტებმა ეს ტრადიცია ამერიკაშიც ჩამოიტანეს, სადაც ბეიგელმა მალევე მოიპოვა დიდი პოპულარობა. გზის უდიდესი ნაწილი გავიარეთ. რაც მთავარია, გზიდან ვხედავდი ლამაზ ამერიკულ დასახლებებს, რაც ასეთი მოგზაურობისას ერთიორად სასიამოვნოა. სულ რაღაც 10 კილომეტრი დარჩა ჩვენი მთავარი დანიშნულების ადგილამდე, თოვლი არ ჩანს, მაგრამ გზად უკვე საინტერესო პეიზაჟები იშლება ჩვენ თვალწინ და განსაკუთრებით ეს ჩანჩქერი მომეწონა, რომელიც არის კატერსქილის ჩანჩქერი, როგორც აბრიდან ვგებულობთ. ნიუ-იორკთან შედარებით საკმაოდ ცივა, შეიძლება ითქვეს, რომ ყინავს კიდეც, მაგრამ რა თქმა უნდა თბილი ტანსაცმელი წამოღებული მაქვს და ერთი სული მაქვს მივიდე იმ ადგილას და იმედი დავიტოვო, რომ თოვლი დამხვდება ან შეიძლება საღამოს მოთოვოს კიდეც. ამიტომ გავაგრძელებ ეხლა გზას და რა იქნება ყველაფერს ერთად ვნახავთ. წავედით. ქალაქ ნიუ-იორკის გარშემო, უშუალოდ ნიუ-იორკის შტატში, რამდენიმე სათხილამურო კურორტია და თუ აქ მოგზაურობისას გადაწყვეტ, რომ ერთ-ერთ ასეთ კურორტს ესტუმროთ, თქვენზეა დამოკიდებული, რომელ მათგანს აარჩევთ. ჩემ შემთხვევაში ავარჩიეთ Thunder Mountain-ი, როგორც გითხარით და როგორც გათვლილი გვქონდა, დაახლოებით 2 საათ ნახევარში ჩამოვედით ადგილზე და მაშინვე მოვედი სათხილამურო ტრასაზე, რომ შემეხედა თუ რა სიტუაცია იყო. მართალია თოვლი არ არის გარშემო, მაგრამ თუ სრიალისთვის ჩამოხვალთ, ყოველთვის დაგვხვდებათ აქ თოვლი, ვინაიდან ხელოვნურად აყრიან თოვლს. როდესაც ინფორმაციას ვეცნობოდი ამ ადგილის შესახებ, ამა ვიკითხე, რომ ის 55 კილომეტრი, რასაც აქ არსებული სათხილამურო გზები იკავებს, 100%-ით ყოველთვის დათოვლილი ყოფილა. ჩემ ერთგულმა მაყურებელმა იცით, რომ არ ვსრიელებ არც თხილამურზე, არც სნოუბორდზე, მაგრამ ამის მიუხედავად ასეთ ადგილას გამოსვლა, ჩაის თითქოს სუფთა ჰაერით დატკბე არაჩვეულებრივი ხედებით და განიტვირთო მეგობრებთან ერთად, ესეც ზამთრის ერთ-ერთი კარგი საშუალებაა. ამიტომ ძალიან მიხარია, რომ აქ ვიმყოფები, ახლა გავივლით, გავისეირნებთ, უბრალოდ შევხედავთ რა სიტუაციაა და მერე უკვე სახლისკენ გადავინაცვლებთ. სათხილამურო ზონა ზღვის დონიდან 487 მეტრიდან 975 მეტრამდე სიმაღლეზე მდებარეობს. კურორტი სამ სხვადასხვა ფერდობზეა გაშლილი და თავისი მრავალფეროვანი რელიეფითაა ცნობილი. რაც შეეხება ფასებს, საბაგიროთი ერთჯერადი სასრიალო ბილეთი არ არსებობს. ერთი დღის საფასური კი 179 დოლარია. კურორტი ასევე გამორჩეულია სასწავლო ცენტრით, რომელსაც არაერთი საერთაშორისო ჯილდო აქვს მოპოვებული. დამწყებთათვის და ოჯახებისთვის აქ სპეციალური სავარჯიშო მთაცაა გამოყოფილი. მთის რელიეფი კი სამ ნაწილად: დამწყებთა, საშუალო და გამოცდილ მოთხილამურეთა ბილიკებად არის დაყოფილი. როდესაც დავიძარე სასრიალოდან დღევანდელი სახლის მიმართულებით, რუკაზე შევამჩნიე ერთი ჩანჩქერი და გადავწყვიტეთ, რომ ჩანჩქერიც მოვინახულოთ. გავჩერდით მანქანა და ახლა ბილიკით მივემართებით ჩანჩქერისკენ. მაგრამ სანამ ბილიკზე დავიწყებდით სიარულს, მოვნახეთ საინფორმაციო დაფა, სადაც ასეთი რამ წერია, რომ აქ თურმე სოდნია შავი დათვები, ამიტომ აფრთხილებენ ადამიანებს, თუ დაინახავთ ამ დათვს, იხმაურეთ და ნელ-ნელა უკან დაიწიეთ სირბილის გარეშეო. ამიტომ სანამ ახლა დაღამდება, მაქსიმალურად სწრაფად მოვინახულებთ ამ ჩანჩქერს და შემდეგ დაბრუნდებით მანქანასთან, რომ მშვიდად და წყნარად გავემართოთ ჩვენი დღევანდელი სახლისკენ, სადაც ღამეს გავათევთ. ფეხით სიარულით კი დაახლოებით 5 წუთი დაგვჭირდება, როგორც საინფორმაციო დაფისგან შევიტყვეთ. მოვაღწიეთ ამ ჩანჩქერთან, რომელიც სანახევროდ გაყინულია, თუმცა იმდენად ძლიერია, რომ მხოლოდ ქვედა ნაწილები შემორჩა გაყინული, ჩანჩქერი რა თქმა უნდა გადმოედინება და ეშვება ულამაზეს ხეობაში. აქედან როგორც ხედავ, ბილიკებიც არის სალაშქრო, ამიტომ ადამიანები მოდიან აქ, ლაშქრობენ, სხვადასხვა ხედიდან ტკბებიან ამ არაჩვეულებრივ ჩანჩქერთ, რომელსაც კატერსფილის ჩანჩქერი ქვია. როგორც ჩანს, ის ჩანჩქერი, რომელიც ჩვენ დღეს მოვინახულეთ, ერთ-ერთია კატერსფილდში და ამ ჩანჩქერსაც იგივე სახელი ქვია. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ცივა, -7 გრადუსია ახლა და დიდხანს გაჩერება მაინც და მაინც არ არის მიზანშეწონილი. დავტკბე ამ ხედებით, ახლა კი გავირბენ მანქანისკენ, რომ თბილ სახლში მივიდეთ. როდესაც ბილიკს დავადექი, კიდევ ერთი ბილიკი შევარჩიე, რომელიც ქვემოთ ჩადიოდა და დამაინტერესა თუ რა იყო და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა ისე, რომ ახლა ამ ჩანჩქერის სათავეში ვიმყოფები, სადაც ჯერ მდინარეა და უკვე აპირებს გადაშვებას ქვემოთ. ულამაზესი სანახაობაა. ძალიან გამიმართლა, რომ ეს ბილიკი შევამჩნიე და აქ აღმოვჩნდი. როგორც ხედავ, კიდე არის ერთი ადგილი და ახლა იქით გადავინაცვლებ ოღონდ ძალიან ფრთხილად, ვინაიდან საკმაოდ მოყინულია ეს ტერიტორია და ვეცდები, რომ ფრთხილად მივუახლოვდე კარგ და ლაბაზ ხედს. აი ახლა ჩავდივარ და წესით, აუ რა ლამაზი რაღაცაა. აი ესეთ მშენიერებასთან ამოვედი. ულამაზესია. ძალიან მაგარი. განსაკუთრებით ის არის შესანიშნავი ამ შემთხვევაში, რომ რაღაცები დაგეგმილი იყო, მაგრამ ასე დაუგეგმელოდ, რომ ასეთ ლამაზ ადგილას მოხვდები, კიდევ უფრო საინტერესოა. აქ მართლაც ულამაზესი ბუნება და ჩანჩქერები დაგვიტო. მიხარია, რომ ამ ადგილის მონახულება შევძლე. მართალია, ძლიერი ქარი ყინვას კიდევ უფრო ამძაფრებდა, მაგრამ ახლა უკვე სახლისკენ მივდივარ. რაც შეეხება ღამის თემას, აქ ძირითადად კოტეჯები ქირავდება. დიდი მოთხოვნის გამო ჯობს ადგილი წინასწარ დაჯავშნოთ. 2-დან 4 ადამიანზე გათვლილი კოტეჯის ერთი ღამის საფასური საშუალოდ 350 დოლარია. კოტეჯები სუფთა, მოწესრიგებული და მყუდროა. თანდერ მაუნთეინიდან კვლავ ნიუ-იორკში დავბრუნდი. მართალია უკვე ბევრი ადგილი მოვინახულე და თქვენც გაგიზიარეთ, მაგრამ ეს ქალაქი ამოუწურავია. ის უვლევად გვთავაზობს როგორც სანახაობრივ, ისე ისტორიით დატვირთულ ადგილებს. საკმაოდ ქარიანი ამინდია, თუმცა ამას ხელი არ შეუშლია ჩემთვის, რომ კიდევ რამდენიმე საინტერესო ადგილი მენახა და თქვენთვისაც გამეზიარებინა. თუ მანჰეტენზე სეირნობას გადაწყვეტთ, თქვენზეა დამოკიდებული, რომელ მარშრუტს აარჩევთ. რა თქმა უნდა, ესეც დამოკიდებულია თუ რა ადგილების მონახულება გენდომებათ. მაგრამ ამ შემთხვევაში ახლა გადავწყვიტე, რომ კონკრეტულ ადგილას მოსულიყავი და გამევლო ბილიკზე, რომელსაც ჰაილაინი ეწოდება და ის აკავშირებს ჩელსისა და მიდთაუნს. ამ ბილიკის სიგრძე 2 კილომეტრი და 300 მეტრია. ამ ადგილმა დამაინტერესა იმის გამო, რომ როდესაც აქ გაისეირნებთ და დაათვალიერებთ გარემოს, დაინახავთ ლიანდაგებს, რაც არ არის გასაკვირი, ვინაიდან გასულ საუკუნეში ეს ადგილი იყო ნიუ-იორკის მეტროს რკინიგზის ნაწილი. თუმცა მოგვიანებით მიატოვეს, ვინაიდან აღარ გახდა საჭირო ამ ადგილის გამოყენების. ამიტომ 21 საუკუნის დასაწყისში გადაწყვიტეს, რომ ეს მიტოვებული ადგილი გაეცოცხლებინათ, გაემწვანებინათ და გაეკეთებინათ აქ სასეირნო ბილიკი და მოსასვენებელი სივრცე. 2006 წელს დაიწყო ასეთი სივრცის მოწყობა და ეტაპობრივად გაიხსნა 2009, 2011 და 2014 წლებში. აქ გადაადგილებიდანაც დავინახავთ, რომ ლიანდაგებს შორის ამოსულია ხეები, მცენარეები, ასევე მოწყობილია სივრცეები, სადაც შეგიძლიათ ჩამოსხდეთ, დაისვენოთ, განიტვირთოთ, მეგობრებთან ერთად იქნება ეს თუ ოჯახის წევრებთან ერთად. ამავდროულად, როდესაც ამ ბილიკს გავდივართ, შეგვიძლია დავათვალიეროთ ნიუ-იორკის არქიტექტურა და საინტერესო ლამაზი ქუჩები. ამიტომ ნიუ-იორკში მოგზაურობისას თუ დრო გექნებათ, გირჩევთ, რომ თქვენც გაიაროთ ეს ბილიკი. ჰაილაინიდან ჩელსი მარკეტში გადავინაცვლე, სადაც ძირითადად კვების ობიექტებია თავმოყრილი. აქვე ფასებზეც გეტყვით ორი-ოც სიტყვას. ზოგადად შეერთებული შტატები საკმაოდ ძვირი ქვეყანაა, თუმცა აქ ყველაზე მეტად ის მომწონს, რომ არჩევანი დიდია. ყოველთვის გაქვს შესაძლებლობა შენი ბიუჯეტის შესაბამისი მომსახურება მიიღო. ამ დღეების განმავლობაში რამდენიმე განსხვავებულ ადგილას ვისადილე და წავიხემსე, საკმაოდ მისაღებ ფასად. ნიუ-იორკში თავისი მასშტაბიდან გამომდინარე არაერთი ნავსადგურია, მაგრამ მე შევარჩიე 54 ნავსადგური, ვინაიდან ეს ნავსადგური დაკავშირებულია ტიტანიკის კატასტროფასთან. როდესაც 1912 წლის 15 აპრილს მოხდა ეს ტრაგედია, დაიღუპა 1500 ადამიანი, ხოლო გადარჩა 705 ადამიანი და პერსონალი. ეს გადარჩენილი მგზავრები წამოიყვანა სამგზავრო გემმა, რომელიც სწორედ ამ ნავსადგურში შემოვიდა, სადაც ელოდებოდნენ ოჯახის წევრები და უბრალოდ მოქალაქეები, რომლებიც დაინტერესებული იყვნენ ამ ამბით. იმის მიუხედავად, რომ გარშემო აბსოლუტურად ყველაფერი შეიცვალა, ეს ძველი თაღი მაინც დატოვეს, რომელსაც ერთგვარად მემორიალური დატვირთვა აქვს. ის ადამიანებს შეახსენებს იმ ტრაგედიას, რომელიც წლების წინ მოხდა ატლანტიკის ოკეანეში და უამრავი ადამიანი ემსხვერპლა. ნავსადგომიდან მდინარე ჰუდსონის სანაპირო ბულვარს მივუყვები, საიდანაც ნიუ-ჯერსის ხედები იშლება. მდინარე ჰუდსონი ატლანტის ოკეანის აუზს ეკუთვნის და მისი სიგრძე 507 კილომეტრია. მის ნაპირებზე რამდენიმე დიდი ქალაქია გაშენებული, მათ შორის, რა თქმა უნდა, ნიუ-იორკიც. ევროპელთაგან ჰუდსონი პირველად იტალიელმა ჯოვანი და ვერაძანომ აღმოაჩინა 1524 წელს. მოგვიანებით 1609 წელს მდინარე ინგლისელმა მეზღვაურმა ჰენრი ჰუდსონმა გამოიკვლია, რომლის პატივსაცემადაც ეწოდა მას ეს სახელი. ჩემთვის მდინარე ჰუდსონი პირველ რიგში იმ შემთხვევასთან ასოცირდება, როდესაც პილოტმა ჩესლი სალენბერგმა აქ სასწაულებრივი საავარიო დაშვება განახორციელა. მან 155 ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა და მთელი მსოფლიოს პატივისცემა დაიმსახურა. ეს ისტორია აღწერილია მხატვრულ ფილმში სალი. ელის აილენდი, იგივე ელისის კუნძული, ნიუ-იორკის ნავსადგურში მდებარე ისტორიული ადგილია, რომელიც 1892 წლიდან 1954 წლამდე შეერთებული შტატების მთავარ საიმიგრაციო ცენტრს წარმოადგენდა. ამ პერიოდის განმავლობაში კუნძულმა 12 მილიონზე მეტი იმიგრანტი მიიღო. აქ ყოველდღიურად საშუალოდ 5000 ადამიანს ატარებდნენ, რომელთა შორის, რა თქმა უნდა, ქართველებიც იყვნენ. კუნძულზე ჩასვლისთანავე იმიგრანტები სამედიცინო და იურიდიულ შემოწმებას გადიოდნენ. ეს პროცესი, როგორც წესი, რამდენიმე საათს გრძელდებოდა. ზოგიერთ იმიგრანტს დამატებითი შემოწმებისთვის აკავებდნენ. მიუხედავად იმისა, რომ უმეტესობამ ქვეყანაში შესვლის უფლება მიიღო, მცირე ნაწილს ჯანმრთელობის მდგომარეობის ან იურიდიული ხარვეზების გამო უარი უთხრეს. ამიტომ ბევრი ოჯახისთვის ელის აილენდი ან დიდ სიხარულთან, ან მტკივნეულ განშორებასთან ასოცირდება. ნიუ-იორკის ქუჩებში გადაადგილებისას არაერთ კედლის მხატვრობას შევხვდებით, რომლებიც მოგეწონებათ, მიგიზიდავთ და ალბათ ფოტო-ვიდეოსაც გადაიღებთ. თუმცა მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე განსაკუთრებულია ჩემთვის და ალბათ თითოეული ქართველისთვის. ახლა სწორედ ამ კედლის მხატვრობასთან მოვედი, რომელიც მანჰეტენზე ვესტ ვილიჯში ერთ-ერთი საჯარო სკოლის კედელზეა შესრულებული. აქ გამოსახულია ხუთი იმიგრანტი, რომელიც ერთი საუკუნის წინ ჩამოვიდა ამერიკაში, რომელთა შორის არის ერთი ცნობილი გურული მხედარი მშვიდობაძე. თქვენ იცით გურული მხედრების მოგზაურობისა და სხვადასხვა შოუში მონაწილეობის შესახებ, რომლებიც ძალიან ცნობილები იყვნენ მთელი ამერიკის მასშტაბით. ახლა კი, როდესაც ამხელა ქალაქში მოგზაურობ, გადაადგილდები, სეირნობ და შენ თანამემამულეს ასეთ ნამუშევარში აღმოაჩენ, ძალიან სასიხარულოა. გურული მოჯირითეების პირველი ევროპული ვოიაჟი 1892 წელს ინგლისიდან დაიწყო. სწორედ ამ პერიოდში ამერიკელი შოუმენი ბუფალო ბილი მთელ მსოფლიოში საუკეთესო მხედრებს ეძებდა. მისმა წარმომადგენლებმა მაშინდელ რუსეთის იმპერიაში არჩევანი სწორედ გურულებზე შეარჩიეს. უკვე 1893 წლიდან ქართველი მხედრები ამერიკას ეწვივნენ და 30 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ბუფალო ბილის შოუებსა და სხვადასხვა ცირკებში გამოდიოდნენ. თუმცა მაშინ ისინი რუსი კაზაკების სახელით იყვნენ ცნობილნი. მკვლევარი ირაკლი მახარაძის დიდი ძალისხმევით, ამერიკის შეერთებული შტატების არაერთ მუზეუმში ეს შეცდომა გასწორდა. რუსი კაზაკების ტიტული ქართველი მხედრებით შეიცვალა და ეს პროცესი სხვა ისტორიულ წყაროებშიც თანდათანობით გრძელდება. ბოლო წლებში ამერიკაში ქართველი იმიგრანტების რაოდენობა საგრძნობლად გაიზარდა. მათი უდიდესი ნაწილი სწორედ ნიუ-იორკში, კერძოდ ბრაიტონ-ბიჩის უბანში ცხოვრობს. აქ ქართველების გარდა ბევრ სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნის წარმომადგენელსაც შეხვდებით. რის გამოც იმ ადამიანებს, ვისაც ენის ბარიერი აქვთ, გზის გაკვლევა უფრო უადვილდებათ. ქართველები სხვადასხვა სფეროში არიან დასაქმებულნი და ხშირად ეხმარებიან თანამემამულეებს. იქნება ეს საბანკო სექტორი, მობილური კავშირგაბმულობა, საადვოკატო ბიუროები თუ სხვა. ბრაიტონზე ასევე არაერთი ქართული რესტორანი და სწრაფი კვების ობიექტია. უნდა აღინიშნოს, რომ ქართული სამზარეულო მანჰეტენის ცენტრალურ უბნებშიც საკმაოდ პოპულარულია. იქ მომსახურების ხარისხი უმაღლეს დონეზეა, რაც ძალიან მახარებს. ყოველთვის სასიამოვნოა, როცა ქართველები ასეთ დიდ ქალაქში წარმატებით საქმიანობენ. რა თქმა უნდა, სამშობლოდან და ახლობლებისგან შორს ყოფნა ძალიან რთულია, ამიტომ თითოეულ მათგანს დიდ წარმატებასა და დასახული მიზნების მიღწევას ვუსურვებ. ჩემი მოგზაურობა ნიუ-იორკში დასასრულს უახლოვდება. ბოლო საღამოსთვის ერთ-ერთი საინტერესო ადგილი დავჯავშნე, რომელიც როკფელერ ცენტრში მდებარეობს, ამიტომ გეზი სწორედ იქით ავიღე. როკფელერის ნაძვის ხე ზუსტად როკფელერის შენობის გვერდით მდებარეობს. აქვე არის ცნობილი ABC სტუდიაც და ახლა მე ვიმყოფები შესასვლელში, საიდანაც შესაძლებელია ამ შენობის ბოლო სართულზე ასვლა, საიდანაც არაჩვეულებრივი მხედი იშლება. 360 გრადუსით შეგვიძლია დავათვალიეროთ ნიუ-იორკი. აქ შესასვლელი ბილეთის ფასი დამოკიდებულია თუ დღის რომელ მონაკვეთში გადაწყვეტ მის მონახულებას. შეგიძლიათ მოხვიდეთ დღის განმავლობაში, მზის ჩასვლისას ან ღამით. მე ღამის პერიოდი შევარჩიე და ბილეთის ფასი 70 დოლარამდე გამოვიდა. რამდენიმე წუთში უკვე ჩავდგები რიგში, რომ შევიდე და დაიწყოს ეს ტური და თქვენთან ერთად აღმოვაჩინო ნიუ-იორკის ის დავიწყარი ხედები, რომელიც, როგორც უკვე გითხარით, ისი ბოლო სართულიდან იშლება. რიგში დიდხანს დგომა არ მოგვიწია და შენობაში მალევე შევედით. ზედა სართულზე ასვლამდე რამდენიმე წუთიანი ფილმი გვაჩვენეს, რომელიც ცათამბჯენის აგების ისტორიასა და ტურის დეტალებს აღწერს. ლიფტით 67 სართულზე ავდივართ, საიდანაც სხვადასხვა დონეზე გადასვლა და ქალაქის პანორამული ხედებით კვებაა შესაძლებელი. ამოვედი ბოლო სართულზე, სადაც უკვე მთლიანი ხედი იშლება მართლა 60 გრადუსით. აი ახლაც გაჩვენებთ, რომ რა ხედია ჩემს უკან, თუმცა ბევრს აღარ ვილაპარაკებ, უბრალოდ მაქსიმალურად ბევრ ლამაზ ხედს გადავიღებთ და გაჩვენებთ. აქ ამოსვლა და ამ ულამაზესი ხედებით კლუბა ისეთი გამოცდილებაა, რომელიც ნიუ-იორკში მოგზაურობისას აუცილებლად უნდა გამოსცადოთ. როდესაც სათამჯენების სახურავზე 260 მეტრის სიმაღლეზე გახარ და ამ ჯადოსნურ პანორამას გადახურებ, ისეთი განცდა გეუფლება, თითქოს სამყაროს ცენტრში ხარ და ყველაფერი შენ ხელთანაა. აქ მთავრდება ჩემი ნიუ-იორკული თავგადასავლები. მაქსიმალურად ვეცადე, რომ ერთმანეთისგან განსხვავებული და მრავალფეროვანი ადგილები მეჩვენებინა თქვენთვის, რომ აქაური ნიუ-იორკისთვის დამახასიათებელი საახალწლო, საშობაო ატმოსფერო გამეზიარებინა. იმედი მაქვს თქვენც ჩემთან ერთად იმოგზაურეთ და თითოეული ადგილი მოგეწონათ. ჩემი ფრენა უკვე ხვალ არის და დავბრუნდები სამშობლოსკენ. ასე დამგვარად კვლავ ნიუ-იორკიდან მოგესალმებით. მართალია გუშინ დაგემშვიდობეთ თქვენც და ვემშვიდობებოდი ნიუ-იორკსაც, მაგრამ როდესაც აეროპორტში მივედი რომ გამევლო რეგისტრაცია ფრენისთვის, დაიწყო თოვა და იმდენად ძლიერად გათოვდა, რომ ორივე აეროპორტი დაიკეტა, როგორც კენედის ისე ლაგვარდია და ასობით ფრენა გაუქმდა. ადგილზევე გავარკვიე შემდეგი ფრენის დეტალები და ისე აღმოჩნდა, რომ ორი დღის შემდეგ მომიწევს დაფრენა. თუმცა საერთოდ არ დამწუხრებულ ვარ, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ თუ ჩარჩენ ალბათ ჯობს ასეთ ლამაზ გარემოში თან ნიუ-იორკში ჩარჩენ. ზოგადად, როდესაც ფრენა 3 საათი დაგვიანდება, ან უფრო მეტით, შეგიძლიათ მოითხოვოთ კომპენსაცია, ასევე სასტუმროში განთავსება და კვება, მაგრამ ვინაიდან ახლა მდითოლობაა და სტიქიად თითვლება, ეს ფორს-მაჟორული სიტუაციაა და სამწუხაროდ არ შეგიძლიათ არანაირი კომპენსაციის მოთხოვნა. ამიტომ, როდესაც ასეთ პერიოდში მოგზაურობთ, ასეთი რისკებისთვისაც მზად უნდა იყოთ, ვინაიდან ადამიანებს უწევთ, რომ იმ ღამესვე სასტუმრო იპოვონ, რა თქმა უნდა, ეს დაკავშირებულია ხარჯებთან და შესაძლოა ხელი შეგეშალოთ ბევრ საქმეში. მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც აეროპორტიდან წამოვედი უკან, სპეციალური მანქანები გვეყრიდნენ მარილს, წმენდნენ გზებს, თუმცა ამის მიუხედავად რამდენიმე მოსრიალებული მანქანაც კი შევამჩნიე. ასევე, როდესაც გათენდა და მომინდა რომ ასეთ ლამაზ გარემოში გამოსულიყავი და გამესეირნა, ჩემდა გასაკვირად, ჩვეულებრივ პარკებშიც კი უკვე ადამიანები მუშაობდნენ გასაწმენდად, ასევე მანქანები. ამასთან მოსახლეობა ერთგვარად ვალდებულია, რომ თავისი ეზო ბილიკები მოაწესრიგოს, რათა მოსიარულეებს ხელი არ შეეშალოთ გადაადგილებაში, რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგია სტიქიასთან ბრძოლის საქმეში. რადგან ისე მოხდა, რომ კვლავ ნიუ-იორკში ვარ, ვეცდები, რომ ეს ორი დღე მაქსიმალურად კარგად გამოვიყენო, დავისვენო, განვიტირთო და უკვე შემდეგ დაბრუნდე სამშობლოში. 2025 წელი მართლაც მრავალფეროვანი იყო. არაერთ ქვეყანაში ვიმოგზაურე და ჩემი დღიური ევროპული, აზიური თუ ამერიკული თავგადასავლებით შევავსე. მადლიერი ვარ თითოეული ამ მოგზაურობის და რა თქმა უნდა თქვენი, ვინც მუდამ ვირტუალურად დამყვებით ჩემს მოგზაურობებში და ზურგს მიმაგრებთ. წინ 2026 წელი და უამრავი ახალი, შთამბეჭდავი აღმოჩენა გველოდება.